ეს კატეგორიები რამდენად აქტიურად არის ნეტა ისევ გაბაზრებული, ძევკა, კიდევ რა ისინი. ისა მანდ უნდა გითხრა რომ ცელკა ძალიან დიდი ხანი აღარ გამიგია. ცელკა იგივე უმანკო და უბიწო ადამიანზე უბიწო ბიჭზე ვაჟიშვილს, მაგრამ იმედი მაქვს რომ ეგეთი კატეგორიები წარსულში დავტოვეთ. მაგრამ რამდენად არის არ ვიცი. ზოგადად ძალიან ცოტა ისეთი მიზოგენური ელფერი აქვს ხოლმე კაცების კომუნიკაციას, როცა სექსზე და ამბებზე მიდის ხოლმე აპლიკაციებში რა. ძირითადად გეი კულტურა არის რომ ფემინურობა კაცებში არ მოსწონს. ისა ფემინურ კაცებსაც კი მასკულინური კაცები მოსწონთ. თითქოს ეს არის ნორმა რა. და ფსიქოლოგიურად კი მესმის რატო ყალიბდება ეს როგორც ასეთი, მაგრამ ხო ფემინური კაცები უფრო რაღაც დეიტინგში იჩაგრებიან. ამით უმეტეს თუ ფიზიკურადაც ფემინური ხარ და ხასიათითაც თუ ფემინური ხარ, ალბათ უფრო რთული იქნება იპოვო პარტნიორი. ან მაშინ მოგიწევს რომ აი მართლა დააკოპირო ის დინამიკა რაც ჰეტერო ურთიერთობებს აქვთ ხოლმე რა.